ზდბანდა მოგესალმებით დაგი ბრუნდით ისევ Brawl Stars-ით და წინა ვიდეოში დათვნამ რომ გრიფი და გამარჯობა ჯერი გაგიმარჯოს გაგიმარჯოს ხა გავტესტავთ ქოროში ხპირდით დღეს გავტესტავთ დღეს უკვე ტესტა ავიდა ამ რედი დაიყენე ლო ბიჭო ეხარ გამაგი აუი რა რითი მო ხარხო მიტი ჩა როდი ჩემი კაი ამ რედი ეხა პირველი ეგრე მოგეთ. დაალაიქეთ არა გავიწყდეთ არხის გამოწერას არის გააქტიურება. დავა წავედი. წავედი. ეს სამდოქსი არ ხუცებ. მოდით მა. ეხა უყურე გაჯეტი რა შვება არ ვიცი. რა გაჯეტი რა შვება ძმა. აი გრიფის. მაგ. მე გრიფი. დაიცადე. ეხა უყურე აბა გაჯეტი რა შვება. დაიცადე. დაჭირი აბა. რა ხორი ჩა. ხორ ხოდო. ჩემი კაი ნიკავაი. აქ მოდი და თორი ჩა. კაცები მყავს. მე აქ იმებს ვიღებ. სათხარ. აი მე მოდივარ. ოჰე, 2000 რაღაცა და აკრო იმ გაჯიტმა. აა, კიდე შეგიძლია რომ დააგდო? კი. უი, და კიდე ძმა. მიდი ეცი მაგას. 9. ვოკალი. ეგრე. ოპა, უკვე შოუდაუნ 14 ძმა. ეს მოვიდეს. მოდით აქა. სად არის? აგერ არიან. მოდი აქა. ხე უკვე დავიბრუნდა. მოდი. მაკდა. ეგ არის? ოპა, მისტივეიტი. ამ ერთი კაცი დარჩა. მაგისტივეიტი დარჩა. ვოკალი მერე. წამო ზემოთ. მოდი ვიტოვე და არ უკლავ. დავაი გაჯეტით მოუკლავ და იცოდე. ჩემი კაი. დავაი ბრატ. დაცხე დააგდე. რომდენი სიცოცხლე აქვს? 3. მიდი მე შენ თან უყურე. აუ. მიდი. აჰ, მომკლა. აი გრი, არ მოუკლი ხარ. აი ეში გაჯერდი. აი ხო გითხარ პირველივეს მოგიგო აი აქ ჯერათ ყუთი მოგიგო დავაი დარედი რამე ჩელენჯი გინდა ეხა უნდა მარტივო საჭმელი და საგამანები თავი არ მინდა ხახო რამე ჩელენჯი თუ გინდა ნიკას გამიკეთოს დორიტოსებზე ჩელენჯი ან რამე კომენტარებში დაწერეთ შეიძლება კომენტარებში ოპაში ბიჭო ამ ბრაულ ეს იცი რომელი ბრაულერია ეხლა როა ბრაულ პასში აუ კიც უკვე ასიეთ მოუკალი მე მოუკალი აი ხარ ჩემი სუპერით ღმერთს ვიცავარ მე არ გახდი ეგბელია ანუ რაღაცა ყირულს აქდებს და რაღაცა ერთდროდადია მოდი ბორტის მოდი ბორტი ეს მკარია კაცო ოპა ბაზი არის აგენ მოკდა შენი ულტით მოკდა ულტი ძალიან მაგარია ანუ რობ ზრიალებს კარტები ხო ხედავ ხო ეგ აკლებს 500-ებს ან დავშოთ კარტში რა და აკი წამოვიდა კიდე 500 აკლებს ხო არა 1000 მაგდროს მაგდროს 1000 ხო ანუ რო წავა და ანუ ადგილზე ხო ტრიალებს და მაგ კარტში თუ დადექი აკლებს ხო ეხა ყურე ბაზი ხო მოვა ეს ულტი გადავა იდი ეგორი ვაი მე გაგაშეშებს ვაი მე მომკლა კაი ხარ კაი ხარ დამპალო გვეთის ბაზი ის ფორკები აი ხეკით სად ქვევით მარჯვნივ. რაცადე და უკვე თუს კიდე ბაზი უნდა გავტესტოთ, ხო? სულ თუ გვაუწყდა. ამის მერე ბაზით ეგრევე გავუშვა. მოდი ახა. მოდი ახა. მოდი ახა. მოდი შეშობაძაღლ. მოდი შეშობაძაღლ. აა, 4 აქ მაგუბედოს, მიგი. ზემოთ იმას 6 აქ რა ვიცი ფთივეიც. მოდი შეშობაძაღლო. მოკლა ბრატ. შეთე 12 გაქვს. მოკალი ეგორი. არა, იღოს, არა იღოს. გილაცოლე. არა. დაკენი გუდუნა ეს. ბაზი გამოუშვით, მაო. დავაი ბაზი გამოუშვათ და იცა სად არის. ოპა! იმას კიდე მაქვს. შტო მოვიწყდა რო სკილი ქონდა. აი, ისე მომავალი. მაგაზე მახსოვს როცა ზაღლისა დააგდო ეგ მახსოვს. ჩემი კაი, აი შტო მოვიწყდა ხალხო ბაზი სკინი რომ ქონდა. ნახე, იცი რა ძერს. ამას შეხედე. ჩემ გარშემო რაღაცა ხო არის? ხო, ხაზებია. და მაგას თუ ვინმე შემოა, მე მევსება სუპერი. ჰა? რანაი? და სუპერი დაშეშებ. და შენ მე და ისა ურტყირავდა იცგინდა. როგორც 1.0. ვერც გესწრის? ვერა, 1.5 წავი აშეშებს, 1.90. კოლტია მოკდა. 1.5 წავი აშეშებს რა. კაია. ო, 4 power cube. ნაის. ეხა უყურე. სუპერი. ეხა უყურე. სუპერი მაქვს მეც. ეხა უყურე. ნახე, ჩემი ხარში ხო არის? ნახე, სუპერი მევსება. ჩავაგდე, ჩავაგდე. სუპერი მერა ვერა ვივსე. ვახ, მოკლევილე რა. მოკალი. არა! ой, მე ის უკან რო დაბრუნდა კალისის კიდე დავაკლო. ოპა, აგენ შუაში, შუაში საფორკიბიანი ბროკი, აგე იქი წავიდა. ოპა, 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 აი ხარ, დამპალო, სულ დაუკიდი არა. აგე რა, აგე, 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 აგე რა. აგე რა, ფედია. ის გაჩერდა. ფედი ახა. ეხა უყურე? ეხა უყურე? ნახე გაშეშდა. დაიდახე? წერა გაშეშდა. სულ დაუმია.
აი ხა ის ვაწამოთ, ვაწამოთ. ოპა, მოდი. გამოდი, არ მიხვიდე, არ მიხვიდე. სუპერსავს, ესეა ოსებ სუპერ სიმწლეთი. აგრე, აგრე, აგრე. მოვარე, მოვარე, ჩავკეტოთ და აგი, ჩაიკეტე. არა, სუპერსავს. აი მოკალი, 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 მოკალი. გაშეშნენ, გაშეშნენ, მოკალი. აგრე! და არხი. სუკა! ბაზიც გაიტესტა. ბაზიც აუ, ეხა მორტისი. უი, მორტისი. ის არა. მორტისი სკინი, ძმა, ჩვენ აგვინახე. ხო, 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 აი ეს. დავაი. ხა, ხო, 150 ჩემი ღირს, მაგრამ 49 ჯებად ვიყიდე. იაფად ოპტომოი მაღაზიიდან. სულ რა 6 ბრავლერი მაკლია და ყველა მეყოლება, იცი? აბა კამერასაც უთხარი. ეხა უყურე, ეხა უყურე, შენ სახელზე. იგი, შენ სახელზე მოკვდებია. ეგა. ხა ეს ვახ, რაგამ. ვაიმე, ულტი გამარტყა? ეხა უყურე რა მოკნა. პროსტა ეს ამოსოს. მოიცა ეს ავიღო? აი ხლა ეს ამოსოს. ქომთ, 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 ქომ მოვიდა. ვა, რა შუიბა. ვა, მომკლა, მომკლა, მომ არა მოკვდი, ბრატ. საყოცნა. ოუ შიტ. მე 12 წამი გაძელი რა. გავძლებდი არა, ჯემი გაინი გაი. აი, ბაბუ გაინი გაჯაი. ვა. სოღო ჩემი აპლეი დადოთომ. მოდი ახა. ვაი მე გავჩვდი. მოდი შენ შობე. ჩემი კაი მეკიდე შენ გიყურებდი რა. მოკალი? 6 power cube-ი არის. ხიო, ხიო, ხიო. მიდი გეხმარები, გეხმარები. არა. მოკალი ეგრე. გაიქეცი თუ არა, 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 6-ი გაქვს, 6-ი გაქვს ნიკა. ოი გორი. გორი ვიგებ. ცეცხცეცო დიკი. დაიკიდე, დაიკიდე. 4-3. 2. ჩადი ქვემოთ. საქმეთ. როლი, ქვემოთ. აგდო. არ დააგდო ჯერ, კაცები არ არიან. აი, აგერ ჩავაგდე. სოჩო. მოკალავს ეხა ბოს, არა ვიქმივა. არა, არა, აი. ქვემოთ, ქვემოთ, ქვემოთ. ვახ, მომკლავ. რუპი, რუპი. მოკალი, არა, სხვა მომკლა. ეტრუპი, აი, აი, ხა. შოუდაუნია დათო. კმირც ბიცორი, როგორია? აი. უთი. კაცი პორკივი აქ. ცა რაშოები ბიჭო. მაპატიე, შეცდომები. მოკალი. აი კაი. პროტა არტყი. ყველა ხელი მოიგეთ? არა, ერთი წავაგეთ, მეორეს გავედით. რა მნიშვნელობა აქვს? ასე რომ დაალაიქეთ, კარგად გავიწყეთ არხის გამოწერას, არის გააქტიურება და რას მომდი? ა, დორიტოსების ჩელენჯი. დორიტოსების ჩელენჯი. დაწერეთ რაზე იყოს. ანა რას ქესები რომ უნდა გახსნა? უი. ეხ მალე გაიხსნება ხალხო, ეხა უყურეთ, ეხა უყურეთ პროსტა. აქიდან ბოლომდე ბოქსები, აი ბოლომდე დამახსული არ არის, მაგრამ აი ეკამდე 66-ი 65. 65-მდე გაიხსნება. და დათუნა და ანარა გახსნა. მარტო აღებული ერთი ბოქსა რა გახსნა. ნუ მარტო რო ბოქსი გახსნა, მაგრამ არ მიჩნეთ ხა. დათუნა და ანარა გახსნიან. ანარა ვინ არის? ალი ქნება ანარა. შემდეგ ვიდეოში. შემდეგ ვიდეოში ნახავ ანარას. ბაი.